თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა იუსტიციის სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრის აპარატსა და პარლამენტის ილია ჭავჭავაძის სახელობის ეროვნულ ბიბლიოთეკას შორის. დოკუმენტი ერთობლივი პროექტების განხორციელებას ორი წლის მანძილზე მოიცავს. დღეს ვებიბლიოთეკაში ჩოტუების საგვარეულოს საოჯახო არქივი გაიხსნა და აფხაზეთის მთავრობის მიერ ინიცირებული პროექტის ფარგლებში ესპანეთიდან ჩამოტანილი მნიშვნელოვანი დოკუმენტები, ფოტოები და პირადი ნივთები გამოიფინა. Ეს მემორანდუმი მოგვცემ შესაძლებლობა, რომ ჩვენ ეს პროცესი უფრო გავაღრმავოთ, უფრო აქტიურად მოახდინოთ ამ პროცესის რეალიზება, განვახორციელოთ ერთობლივად ისეთი პროექტები, რომელიც უკავშირდება იმ საგანძურების და განძების დაბრუნებას საქართველოში. ეს არის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რაც გულისხმობს იმას, რომ არქივი, რომელიც ჩვენ გადმოგვეცა, ასევე იქნება ხელმისაწვდომი მთელი საზოგადოებისთვის, მათთვის, ვინც საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობს და მათთვის, ვინც დროებით ოკუპირებულ საქართველოს, ასევე საქართველოს ტერიტორიაზე განაგრძობს ცხოვრებას. ძალიან მნიშვნელოვანი მემორანდუმი გაფორმდა საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკასა და ჩვენს უწყებას შორის. ჩვენთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის ეს მასალები ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, შეიძლება ამან ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს სამშვიდობო პროცესში და მნიშვნელოვანია ისიც, რომ ეს მასალები ხელმისაწვდომი გახდება ფართო საზოგადოებისთვის.